Ცენარი სფერო. ცენარეთა სამ ჯგუფს გამოყოფენ: ხე, ბუჩქი და ბალახი. ხეს ერთი მთავარი მსხვილი ღერო აქვს. მასზე მრავალი ნაკლებად მსხვილი ღერო იტოტება. ხის ტოტების ერთობლიობას ვარჯი ეწოდება. ბუჩქი ნიადაგიდან იწყებს დატოტვას, ამიტომ მას მთავარი ღერო არ აქვს. ბალახოვან მცენარეებს მწვანე და წვნიანი ღეროები აქვს. ზოგიერთი მცენარის ღერო სუსტია და სიმართლეში ვერ იზრდება. ლობიოს ღერო რაიმე საგანს ეხვევა და მზისკენ მიიწევს. ეს ხვიარა ღეროა. ახაჩოს ღერო წვრილია, მაგრამ საყრდენის გარეშე შეუძლია სწორად გაიზარდოს. ეს აყაჩოს ჭორმდგომი ღეროა. გოგრის წვრილი ღეროები მიწის გასწვრივ იზრდება. მას მხოხავი ღერო ჰქვია. ნახვამდის!